bilgisayarı Energo Audit İş Laboratuvarı'ya. Sen bu vizyonu? داخل گذاشته بودی نیست که باراشش کنیم. باشه. همه چقدر سیفونی دارن که گیمز کازو با باش خیلی نهایی خیلی سخت خیلی بیشتر چیه لب هات سر مون دیدن. And main all hydraulic systems and static and dynamic regulation. In fact, the idea is that here students and of course. پدر تیس ولی گفته ایسه ارتباطش رو کورپوراسیون داره میومد و گفته نه سر ماتم کار میره میتونست مکسیس هرتز ما اوسا. اوتا سیواتی. Cells cells پیرو ساکنتوس سیستم. Ისე საინჟინრო ფაკულტეტზე წავიდა ორჯერ უფრო მეტი სტუდენტი, ვიდრე როდესმე ჩვენ ისტორიაში ხდებოდა. ეს არის პირდაპირი შედეგი იმ სწორი პოლიტიკის, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო ამ სფეროში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხო ყველა ინჟინერს აქვს შესაძლებლობა, რომ პრაქტიკაზე გამოიყენოს ის ცოდნა, რომელსაც იღებს ტექნიკურ უნივერსიტეტში. პრაქტიკული ლაბორატორიები არის უმნიშვნელოვანეს და ჩვენ დახმარებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხერხის დახმარებით ესეთი ლაბორატორიები შეიქმნა ენერგეტიკაში. დღეს და ენერგეტიკა არის ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი და ენერგეტიკის სწავლება, ანუ ის ინჟინერები, რომლებიც იმუშავებენ ენერგეტიკაში, პირდაპირ ნიშნავს ამ ხალხის დასაქმებას. ეს ლაბორატორია არის შექმნილი ენერგეტიკის საერთაშორისო კორპორაციის, USAID-ის და ჰერცის დახმარებით. ჰერცმა გადმოგცა ის თანადგარები, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. შესახედავად არის მარტივი და არის ურთულესი ტექნოლოგიები გამოყენებული. საშუალებას გვაძლევს ამგვარი ლაბორატორიები, რომ დავზოგოთ ელექტროენერგიის ხარჯვა დაახლოებით 35%, ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. საერთოდ მსოფლიოში ეს პრობლემა ძალიან აქტუალური, ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ის ასას თქვენ ახლა უყურებთ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ამგვარი ლაბორატორია ჯერჯერობით ევროპაშიც არ არის.